Kutaisi საერთაშორისო უნივერსიტეტსა და საქართველოს აეროპორტების გაერთიანებას შორის თანამშრომლობის მემორანდუმი გაფორმდა. Memorandum's Kheli Kutaisis Universitetis rektorma Aleksandra Tevzadzem da Sakartvelos aeroportebis gaertianebis direktorma Irakli Karkashadzem moazeres. Mkhareb shoris tanamshromloba miznad isakhaps ertoblebi proyektebis gakhortsielebas saganmanatlebo sametsniero studenturi tskhovrebis akhali teknologiebisa da innovatsiebis ekosistemis gavitarebis mimartulebit. Ერთ-ერთი თანამშრომლის მემორანდუმი, რომელიც დღეს გავაფორმეთ, მიზნად ისახავს იმას, რომ ჩვენ ხელი შევუწყოთ აქ კურსდამთავრებულებს და საერთაშორისო უნივერსიტეტის სტუდენტებს დასაქმებაში და ასევე უნივერსიტეტმა თავის მხრივ ხელი შეუწყოს იმ კვალიფიკაციების ამაღლებას და მომზადებას სტუდენტებისა იმ კვალიფიკაციის მიხედვით, რომელიც ქუთაისის აეროპორტს ესაჭიროება. სტუდენტები ქნიან ძალიან მნიშვნელოვან საინტერესო პროექტებს, მათ შორის IT მიმართულებით და საერთაშორისო აეროპორტების გაერთიანებასთან ერთად. იმედი გვაქვს, რომ ამ პროექტებს კიდევ უფრო დავამუშავებთ და საინტერესო მიმართულებით შევთავაზებთ საზოგადოებას. უნივერსიტეტისთვის ძალიან მნიშვნელოვანი გახლავთ საჯარო კერძო პარტნიორობა და სხვადასხვა ორგანიზაციებთან თანამშრომლობა. ჩვენ შექმნილი გვაქვს ინოვაციების პლატფორმა უნივერსიტეტში, რომლის ფარგლებში ხელს უწყობთ ჩვენი სტუდენტების დასაქმებას, სტაჟირებას და მათ მომავალ წარმატებას.